Арасамтаурабо организация, сазугадоеба да банки, финка банкис клиенти, мецармеебисвис тренингебис цикл сакартвелос масштабит ганагрцобс. Мурги шехвадрат дрес Кутаиси сервис-центрис мамхмареблебисвис гаимарта. Рогорц тренингис организаторები აცხადებენ მცირე бизнес секторის წარმომადგენლებისთვის ფინანსების მართვის საკითხებზე ინფორმაციის მიწოდება მნიშვნელოვანია. Проекты, რომელიც сас ჩვენ вахорцили Пинка банктан და გერმანული შემნახველი ბანკების ფონდთან ერთად არის განკუთვნილი მცირე ბიზნესისთვის და სწორედ ასეც ქვია ფინანსური განძლევა მცირე ბიზნესის განვითარებისთვის ჩვენ ამ ტრენინგზე უყვებით თქვათ მეწარმეებს თუ როგორ არის მოწყობილი ზოგადად ქვეყნის ეკონომიკა როგორ უნდა დააბანდოს სწორად საკუთარი დანაზოგი რაში ჩადო თქვათ ინვესტიცია რა არის ნაკლებად რისკიანი და რა არის უსაფრთხო ამ საქართველოს თქვათ ყველაზე პრიორიტეტული დარგები რომელი ასევე რა თქმა უნდა უყვებით მათ ბანკთან ურთიერთობაზე თუ რა პროდუქტები აქვს სხვადასხვა ბანკებს და როგორ უნდა ისარგებლონ იმით რომ თქვათ მაღალი კონკურენცია დღეს საქართველოში კომერციულ ბანკებს შორის. შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ამ ტრენინგების შემდეგ რომელიც საქართველოს რამდენიმე ქალაქში იმართება ისინი უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებენ და გაცილებით უკეთ შეძლებენ საკუთარი საქმიანობის წარმართვას. Цире да сашуало, მეწარმეებმა შეხვედრაზე საბანკო პროექტების, ბიზნესთან დაკავშირებული საინვესტიციო გადაწყვეტილებების მიღების, ონლაინ სესხების და დაზღვევის შესახებ ინფორმაცია ექსპერტებისგან მოისმინეს. Როგორც ტრენინგის მონაწილეები აცხადებენ, მათი საქმიანობის უკეთ განვითარებისთვის მსგავსი შეხვედრები საჭირო და აუცილებელია. Ჩვენთვის ფინკა ბანკისთვის მნიშვნელოვანია კლიენტებს ვინცეთ არა მხოლოდ ფინანსური მდგომარეობა, არამედ ცოდნა და განათლებაც, რათა მათ სწორად და ბიზნესობრივად გამოიყენონ სტანხები. Имеди гокс ром ам тренингис შემდეგ мат натлат дайнахэс рандомнад მნიშვნელოვანია бизнесისთვის бюджетის დაგეგმა ბანკთან ურთიერთობა პროდუქტის სწორად შერჩევა და მიზნობრივი ხარჯვა იმეც ვიქონებთ რომ ამ ტრენინგის შემდეგ ისინი შეძლებენ და უფრო ეფექტურს და წარმატებას გახდნენ მათ ბიზნესში ძალიან მნიშვნელოვანი არის შეხვედრა ჩემთვის მე მაქვს საიდოფლო კაბების სალონი მაქვს და ბანკთან ხშირი ურთიერთობა მაქვს სხვათა შორის ფინკა ბანკში ბანკის მომხმარებელი ვარ და მგონი აქ ბევრ კარგ რაღაცას მოვისმენ ისეც რომელიც დამეხმარება რომ ბანკთან კიდევ უფრო გავაგრძელო და გამოვცო ჩემი დამოკიდებულება. Პროექტს ფინანსური განათლება მცირე ბიზნესის განვითარებისთვის არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკები ფინკა ბანკთან და გერმანული შემნახველი ბანკების ფონდთან ერთად ახორციელებს რომლის ფარგლებშიც ასამდე მეწარმე გადამზადდება და გაუმჯობესდება მათი მხრიდან ბიზნეს გადაწყვეტილებების მიღების პროცესი.